მეც ესეთი ტიპი ვარ, რა თქმა უნდა, მე ეს ყველა გამოწვევები, ხო? ხო, მიყვარს გამოწვევები და ხო, არაფერს არ ვნანობ პირიქით. ბრძოლა, რავი, ამ პოზიციაში ყოფნაც რაღაც წლების წინ წარმოუდგენელი იყო, მაგრამ დღეს სადაც ვარ, მადლობელი ვარ ღმერთის და გაჩერებას არ ვაპირებ, იცით თქვენ, რომ მე რავი, ბევრი წლები მაქვს წინ და პირიქით უნდა განვითარდე და ეხლა ვცდილობ, რომ ვეგასში მოვიწყო ჩემი პატარა სამყარო, იქ ანუ რაღაცა იქ დარბაზი რაღაცა ესეთის გაკეთებას აპირებ თუ? ხო, ეს ახალი სახლი ვიყიდე, რა ვიცი, მიწითი, იქ ცხენებიც მინდა, რაღაცა რაღაცა და დარბაზის მაშინა მინდა, რომ ანუ მშვიდად ვიყო, რაღაც ჩემი ის მქონდეს, რომ ანუ როცა უნდა, რავი, მინდა რომ ვარჯიში ვიყო, რეჟიმში ვიყო და უნდა ვეცადო, რომ ბევრი იქეთ-აქეთ არ ვიარო რა, თუ ეხ ქართველი ბრძოლა არ ექნება, საშუალოში არ ჩამავალ, ვეცდები მაქსიმალურად, რომ ხო რა, იმიტომ რომ ჩვენ რო გესტუმროთ ხო შეიძლება? სიამოვნებით, რა თქმა.